გამარჯობა, მოკლედ დავიწყე ჰელას ფარების რესტავრაცია, რომელიც ძალიან ადრე ვიყიდე. ვიდეოს გადაღებას არ ვაპირებდი ამ ყველაფერზე, მაგრამ საბოლოოდ მაინც გადავწყვიტე, რომ გადამეყო და ეს პროცესი თუ რა გამოვიდო და საბოლოოდ ერთად გვენახა. მოკლედ ეს არის GoPro-ის DualRounds-ები ჰელასგან, არის ორიგინალი ჰელას ფარები, რომელიც ძალიან იშვიათია. და რადგან იშვიათია, შესაბამისად არის ცუდ ფორმაშიც. ძალიან ბევრი ნაწილი აკლია და ძალიან ბევრიც გატეხილია. ასევე დაზიანებულია შორინათების შუშა, ანუ ეგრეთ წოდებული დალნი და შიგნით ამრეკლი. ამრეკლი არ მინახავს, შეიძლება არ დამიშლია, ამიტომ არ ვიცი, შეიძლება უბრალოდ მტრიანია და გარეცხვა მუშაოს. ამ ფარს აღვადგენთ თუ რას უზამთ. ჯერ ესეც არ ვიცი, მოგვიანებით გადავწყვეტ, ეხლა გაჩვენებთ, როგორ მდგომარეობაში არის დეტალები ამ ფარების და შემდეგ გეტყვით, საიდან დავიწყებთ რესტავრაციის პროცესს. პირველ რიგში აუცილებლად ეს რკინის ჩარჩოები უნდა წავიღოთ და გავასუფთავოთ ქვიშის ჭავლით, რომ მივიღოთ იდეალური ზედაპირი ახალი საღებავისთვის და სანამ შევღებავთ, მოგვიწევს ახალი სარეგულიროების მოფიქრება, იმიტომ რომ თავისი პლასტმასები გატეხილია, ხოლო ეს ახალი სარეგულირო ჯერ ნამდვილად არ ვიცი როგორი იქნება, თუ არ გავასუფთავეთ ამ სქელი ნადებისგან, რომ შეგვეძლოს ზედ თუნდაც ახალი სამაგრების შედუღება, ასე რომ წავიდეთ ნიკასთან და გავასუფთავოთ ეს რკინის ჩარჩოები. ბარემ რახან მივდივართ, ჩვენი ახალი Z17-ებიც გავაყოლოთ, წინა ვიდეოში ნახეთ რომ შევიძინეთ ესეთი 6 ტკუშიანი სუპორტები და ბარემ გავასუფთავოთ რომ ესეც შევღებოთ ყვითლად. ვორახ. კარგად, დავად? არა მიშავს. როგორ მიდის? კარგად, ყველაფერი კარგად. კი, თან დიდი. თან მალე გავალთ ბოლოშიც. ძალიანაც კარგი. მოკლედ, ეს სუპორტები ეს არის. იგი ვიღაცას მაგრად უწვალია. კი, გალამაზეს, გაკეთეს, მაგრამ მე ყვითლად უნდა შევღებო. კი, ყვითელი გაცილებით ლამაზი იქნება. კი, ზუსტად ჩემნაირი მანქანის არის. ერთ წამით ეს არის Z17. ხო, Z17 არის. ზუსტად ჩემნაირი მანქანის არის. კი ბატონო, გენიერი. და აი ეს არის ამ ფარების ჩარჩოები. ეს პლასტმასები მოხსნათ, ხო? შუმით არის ეს და თუ გინდა მოხსნათ, თუ გინდა ზედვე დავტოვოთ, არა პრობლემა. მოხსნათ ჯობია, კი, ისა ბაჩო რა. ხო, რაც უფრო ისეთი იქნება, მე უბრალოდ არ მომიხსნია, მეშინია რომ არ გატყდეს ეგ სამაგრები, იმიტომ რომ ეხლა მოდი ერთად მოხსნათ აკურატ მათ. კი ბატონო, შეგვიძლია ერთად მოხსნათ. ხო არ გეჩქარება ძალიან. არა. ჩვეულებრივი საუკეთიანი აკეთებდა, მაგრამ აი ეს პლასტმასები აი ესენი ვერ დავატრიალებ ფიზიკურად, იმიტომ რომ ბეშნიში არის გაჭედილი. ოჰო. აი მაგითო ვიფიქრე, ზედვე რო გადავატაროთ, ანუ ზედვე რო გადავატაროთ, ბაჩო ეს პლასტმასი შეიძლება ვაფშე გაზრდეს და მაგითო ვიდა. აქ ნახე როგორ არის, ანუ ეგ მაშინ მარტო აი ამ ორცალზე არის. დანარჩენი აი ეს პლასტმასები თუ დაზიანდა, რაც ამ სარეგულიროებს აქვს. არა პრობლემა, იმიტომ რომ ამის გადაკეთებას ვფიქრობ. მაინც ანუ ჩვენ თეორიული შანსი გვაქვს იმისი, რომ ესე შემოუვაროთ ისე, რომ მაქსიმალურად დავზოგოთ. თუმცა თავის გადაზღვა ყოველთვის უკეთესია, მაგრამ ნახე აი აქ სულ დაშვებული არის და დამსკდარი არის ეს პლასმასი და აი ძალიან ცუდად არის თან აწყობილი და კარგი, მოდი თუ გინდა სადაც ჯერ ისე გაკეთება. ხო. ზედვე. და მაგის მიხედვით მივხვდებით ყველაფერს. თუ აუცილებლობა გახდა მე ამაში მე ჯდება რაღაც, ხო ალბათ. ძრავი აქვს, რომელიც არეგულირებს სიმაღლეს რა. დახრავს უბრალოდ. გასაგები. კარგი. მოგწონო. აქეთკენ მეორე ფრაქცია არის. ეს მესამე ფრაქცია, ეს ძალიან თხელია. ეს არის 20-30 მეტრი. ესეც იგივენაირად, წყალია ფაქტიურად. ამის ტრანსპორტირება არის ძალიან ხშირი.
იმიტომ რომ ფიზიკურად ერთი საკმარისია რომ დირკა დაედოს, სათვალე რომ გაქცეულია მთლიანად. კი. არ ჭირდება რა. აი პატარა ნახევარი როგორც კი დაედება, კონტეინერში ქონია შემთხვევა, როდესაც ნახევარი არის ფაქტიურად თუ გადმოცვლილი. ну მე ვიწევს ისევ ჩაყრა და ნაჭრების ჩატენა რომ ფიზიკურად ტრანსპორტირება შეუძლებს. და სხვადასხვა მეტალისთვის არის ეს გათვლილი თუ სხვადასხვა ფრაქციულობის მიღებისთვის არის. კი, რა თქმა უნდა, ანუ თხელი ნივთებისთვის ცალკე არის, ცოტათი უფრო უხეში ჟანგისთვის ცალკე არის, დისკებისთვის სხვას ვიყენებ. დამოკიდებულია კიდე მომხმარებელზე, აი ხანდახან არის ხოლმე რომ მოდი გაჩვენებ. აი ესეთი დეტალები. როდესაც დეტალები არის, აი დეტალიზაციაში არის მთელი, ასე ვთქვათ, ეფექტი. ესეთი ძველი ნივთები მაქსიმალურად, კი, მაქსიმალურად დაბალი წნევი და მაქსიმალურად ხელი ფრაქციით უნდა გაკეთდეს, რომ გამოჩნდეს, კი ბატონო, გამოჩნდეს დეტალიზაცია და შენარჩუნებული იქნას და არ გაფუძდეს. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ამ კარის მიღმა, რეები ხდება და რას გვთავაზობს კომპანია კონტრასტი. ეს არის კამარო Z28, რომელსაც უკეთდება რესტავრაცია. ნუ რესტავრაციაში გულისხმობ იმას, რომ მთლიანად მუშავდება სავალი ნაწილები და მთლიანად მანქანის ძირი. თითოეული დეტალი სუფთავდება ქვიშის ჭავლით და იღებება, რომ დიდხანს შეინარჩუნოს ავტომობილის ამ აგრეგატებმა პირვანდელი ეფექტი. რისთვისაც ძალიან დიდი პატივისცემა მფლობელს შემგან, რომ ესე ზრუნავს ავტომობილზე. სხვათა შორის მე რაც ძალიან გამიკვირდა ამ მანქანის არის ის, რომ აქვს ნაწილობრივ ჩარჩო, ანუ რამა. მთელი წინა ცხვირი არის აი ამ კონსტრუქციაზე აწყობილი, ანუ ძრავი, გადაცემათა კოლოფი და მთელი წინა ჩარჩო, რაც ნუ აქამდე მართლა არც მინახავს და არც გამიგონია სხვა სედანზე. მოკლედ ძალიან დასაფასებელია, რომ ესე ზრუნავენ ავტომობილებზე და კიდევ უფრო დასაფასებელია, რომ ესეთი სერვისი შემოგთავაზა კომპანია კონტრასტმა. მოკლედ ესეთი ძალიან მაგარი სივრცე შექმნა კონტრასტმა. Facebook გვერდის ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ და დაათვალიეროთ მათი ნამუშევრები და ნუ ადამიანს თუ ყავს არესტავრაციო მანქანა, შეგიძლია მიხვიდე ამ ადგილას. გაქვს შენთვის დათმობილი და გამოყოფილი სპეციალური სივრცე, სადაც არავინ არ შეგაწუხებს, ასევე დათმობილი გაქვს ამწე, ანუ ეგრეთ წოდებული პადიომნიკი. შეგიძლია შენი მანქანა დაშალო, მოხსნა ის ყველა ის დეტალი, რაც არის არესტავრაციო, იქვე შეღებო, დააყენო მანქანაზე და გამოხვიდე უკვე რესტავრირებული მანქანით. ნუ ძალიან მაგარი სერვისი და ძალიან მაგარი კომფორტია. რაც ნუ იშვიათია დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ერთი საქმის გაკეთება რო გიწევს, ამისთვის უნდა ირბინო ქალაქის თავიდან ქალაქის ბოლოში. რაც ნუ ძალიან ცუდია და დისკომფორტია, რა თქმა უნდა. ამიტომ კარგია რომ ესეთი ადგილი არის ერთ სივრცეში, სადაც აკეთებ მანქანის რესტავრაციას. მიყავს, შლი, ასუფთავებ, ღებავ, აწყობ და გამოდიხარ. ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარია და დიდი რესპექტები და დიდი მადლობა პირადად ჩემგან. მანამ სანამ ჩარჩოები სუფთავდება, ჩვენ ყველა ეს დეტალი, რაც გვაქვს ამ ფარების, გავრეცხოთ, გავასუფთავოთ ვიზუალურად, რომ სუფთა დეტალებით დავიწყოთ აწყობა. სანამ დეტალებს ვასუფთავებდით, ამასობაში სუპორტები და ჩარჩოებიც გამზადდა, რაც შეეხება ამ სამაგრებს, მაქსიმალურად რასაც გამოვიყენებ, ისევ დავაყენებ, რასაც ვეღარ გამოვიყენებ, უკვე ახალს მოვიფიქრებთ, ასე რომ წავიდეთ და წამოვიღოთ ჩვენი გასუფთავებული ჩარჩოები.
გამარჯობა. სუპორტებს მოვაკითხე და ჩარჩოები არის ფარების კიდევ. აი კი ბატონო ესენი. მოკლედ ყველაფერი გავურეცხეთ, გავასუფთავეთ და მივიღეთ შემდეგი სურათი. როგორც ერთ ჩარჩოზე, ისევე მეორეზე შევძელი ძველი მოხსნილი სამაგრებიდან და სარეგულიროებიდან, ამეწყო ისეთი კომბინაცია, რომ ახლონათების ფარები რაც არის, ბლიჟნებს რასაც ვეძახით, დამეტოვებინა ქარხნულ სამაგრებზე. ერთადერთი რაც გვაკლია არის ეს ზამბარები, რაც ამიშოვნა დიდი პრობლემა არა და შეიძლება ითქვას, რომ ამ ყველაფრით ეს ახლონათების ფარები უკვე ვიცით როგორც უნდა გავაკეთოთ. რაც შეეხება შორნათების ფარებს, აქ უკვე პრობლემა გვაქვს, რადგან ფარებზე ეს თავისი სამაგრი პლასტმასები არის დაკარგული, თუმცა ერთი ცალი კარგია რომ შემორჩა, რადგან იქნებ ვიშოვნოთ მსგავსი ელიავაზე. თუ ვიშოვნეთ ამ ფარებსაც ანალოგიურად დავაწყობთ, მაგრამ თუ გაგვიჭირდა შოვნა, უბრალოდ დავაფიქსირებთ ერთ პოზიციაში, იქიდან გამომდინარე რომ შუშაც გატეხილია და ორიგინალი ჰელას შუშა საკმაოდ ძვირი ღირს, ამიტომ უბრალოდ ჰელას სტიკერს გადავაკრავთ და ექნება მხოლოდ ვიზუალური დატვირთვა და არა ფუნქციონალური. ისედაც ეს ფარები ამ მანქანაზე მაინც იშვიათად დაყენდება, მხოლოდ ვიდეოებისთვის და ფოტოებისთვის, ასე რომ დიდად მნიშვნელობა არ აქვს ეს შორნათების ფარები საერთოდ იმუშავებს თუ არა. ასე რომ ჯერ წავალთ ელიავაზე, ნახავთ მსგავსი ზომის და ფორმის პლასტმასებს, შემდეგ ფარებს გავწმენთ შიგნიდან, შევღებავთ ჩარჩოებს, გარე პლასტმასებსაც ხელს შევავლებთ და საბოლოოდ დავაწყოთ, რომ ნახოთ როგორ შედეგსაც მივიღებთ. ვიზუალურად ვერა, მაგრამ ფუნქციონალურად ზუსტად ანალოგიური პლასტმასი ვიშოვნე, რომელიც ოდნავ გრძელია და ჩასმის შემდეგ ედება ფარის ამბრეკლს და მიდის დიაგონალურად, ამიტომ რამოდენიმე მილიმეტრს მოვაჭრით და ზუსტად იგივე ფუნქციას შეასრულებს, რასაც ასრულებდა ის პლასტმასი, რომელიც აქამდე ეყენა. ვიყიდე ესეთი 8 ცალი, მოკლებას მორჩენა ჯობია და გვაქვს ესეთი შავი პულვერიზატორი, რომელსაც აქვს ესეთი ფაქტურა, როგორიც აქვს ბამპერებს და რადგან სამომავლოდ მანქანის ყველა ის აგრეგატი, რომელიც იქნება გარედან მიმაგრებული და იქნება პლასტმასის, იქნება შეღებილი ზუსტად ესეთი საღებავით. ამიტომ ფარების პლასტმასებსაც შევღებავთ ესეთი ფაქტურის მქონე შავი საღებავით. ეხლა პირველ რიგში რაც უნდა ვქნათ არის ის, რომ ამ პლასტმასებს მოვაჭროთ ქვემოთ რამოდენიმე მილიმეტრი, რომ კარგად ჩაჯდეს ფარში. ამ ფარის დაშლას და აღდგენას აღარ ვაპირებ, არც გასუფთავებას, პირდაპირ სტიკერს გადავაკრავთ, რადგან უბრალოდ ვიზუალის მხრივ ექნება მხოლოდ დატვირთვა. პლუს 2 ცალი ეს პლასტმასი, რაც ვიყიდეთ ზედმეტად, ვარემ ამ ფარში გამოვცვალოთ, რადგან არის დაზიანებული მინიმალურად, ფუნქციას ჩვეულებრივ ასრულებს, მაგრამ მაინც გვაქვს და გამოვცვლით. ამ ყველაფრის შემდეგ კი გადავჭრით ნაყიდ ზამბარებს თავისი ზამბარის ზომაზე და ახლონათების ფარები უკვე შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ავაწყეთ. მერე კი უნდა ვქნათ შემდგომი რამ, ეს სარეგულირო, რაც არის, უნდა გავასუფთავოთ და მოვხსნათ ეს ზედა ნაწილი. შემდეგ ჩარჩოზე მივადუღოთ, შესაბამისი ბიჯის, ანუ შაგის გაიკა და გავატაროთ შიგნით, ანუ ამ პლასტმასის მაგივრობა უნდა გაგვიწიოს გაიკამ, რომელსაც მივადუღებთ. როდესაც ამ ყველაფერს გავაკეთებთ, ჩარჩოებს გავანთავისუფლებთ ყველა დეტალისგან, დავუგრუნტავთ და შევღებავთ. ასევე ანალოგიურს გავაკეთებთ გარე პლასტმასებზე, იმასაც გავასუფთავებთ, დავუგრუნტავთ და შევღებავთ.
ახლონათების ფარები დავაფიქსირეთ, არის ისე როგორც უნდა იყოს და რეგულირებითაც მშენივრად რეგულირდება. ეხლა დაგვრჩა ის რომ გაიგები შევადუღოთ ჩარჩოებზე, დავუგრუნტოთ, შევღებოთ და ავაწყოთ. შედუღებაში კი რა თქმა უნდა ხვიჩა დაგვეხმარება. შაიბები მინდა. პატარა. რასაც რაღაც ძალიან. არ უნდა იმას. აღარ მithქვია ხა მაგდენ. გადააგდე ეგ რაღაცა შორის, გადადი ნათელ მხარეზე, აირჩი ემაკიკა. აუ, აგერ არ გამახსენდა ეს მაჩუკენი ბიჭო. აი შეხედე ბიჭო. რამდენი ვეძებე და შენი არ გამახსენდა. აჰა, შაიბები ზედ გამოჭრი. ზუსტად. აჰა, всё, გაიგე. აჰა, всё, მომეც კაცო. всё, და. დინა ამებსაც მოცე. მომეც. ესახლები დაუყენე. ჰა, და ის უნდა შევიდე. კარგი ბიჭი, არ გამახსენდა ჩემი კაი. რაც გინდა ყველაფერი კარგად გახსოვს, რაც არ გინდა, რა ვიცი მე. მომეცი უკან ბიჭო. განებე თავი კაცი. Привет. Როგორ? Hi. ამბებში ყოფილს. ა? ამბებში ყოფილს მაგრამ კონდიციონერს ვაკეთე. კონდიციონერი კარგია. კონდიციონერი გავაკეთე. ახლა მივწიო, მოვალ. ვადუღოთ ეგენი. ხო, მოვიტანე. პარტივი რაღაცაა ძალიან. მაგრამ მინდა რთული იყოს რა. გაუკეთებული რა არის შენთვის. რა, ნახინი? ახალი სამაგრებიც გავაკეთეთ, თავიდან ვფიქრობდი რომ მხოლოდ შორნათების ფარებისთვის გამეკეთებინა, თუმცა მე კიდევ რომ არ მოგვიწიოს იგივე პროცედურა, მაგრამ ყველა ესე გავაკეთეთ, გარდა ამ ადგილისა. აქ უბრალოდ ფიქსატორი ჯდება, რომლის პლასტმასებიც მაქვს. ასევე მეორე მხარეს შევადუღეთ ეგრეთ წოდებული შაიბები, რომ ზამბარა კარგად დაჯდეს. ეხლა შეგვიძლია დავუგრუნტოთ, შევღებოთ და დავიწყოთ აწყობა.
ჩარჩოებიც გაშრა, შეგვიძლია ყველაფერი ავაწყოთ, ნახოთ გარე პლასტმასებს როგორ დასჭირდება სამაგრების დაგრძელება, რადგან სამაგრები არის გატეხილი, ამიტომ ჯერ ყველაფერი ავაწყოთ, შემდეგ უკვე აწყობილი ფარი გვაჩვენებს უკეთესად როგორ ჯობია სამაგრების გაკეთება. ფარებიც ავაწყეთ და სამაგრები არის ესეთ მდგომარეობაში. არის ყველა გატეხილი, ამიტომ უბრალოდ დავაგრძელოთ ფორმების მიხედვით ეს სამაგრები და შემდეგ როგორც მოითხოვს, ისეთ ფორმაზე მოვაჭრით ზედმეტ ნაწილს.
თავარი შტრიხი კი რაც აკლია ამ ფარებს არის ესეთი ჰელას სტიკერები, რომელიც დაგვიმზადა სხვა ვინ თუ არა სტიკლავმა, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ კომპანიას, რომ ყოველთვის გვერდში უდგას ჩვენს YouTube ბარს, ასე რომ დავაკრათ სტიკერები და საბოლოო შედეგიც ვნახოთ.